ეს წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძარია. ეკლესია კავკასიის მეფისნაცვლის დიდი მთავრის მიხეილ, ნიკოლოზის ძე რომანოვის მოღვაწეობის პერიოდში, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში საავადმყოფოს ტერიტორიაზე აიგო და მის ძირითად დანიშნულებას წარმოადგენდა საავადმყოფოში მიცვალებულთა წესის აგება. წმინდა მიხეილ მთავარანგელოზის სახელობის ტაძარი დაარსდა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში მეფისნაცვლ მიხეილ რომანოვის ხელით, მისი ინიციატივით, ვინაიდან მან ააშენა სიახლოვეს ამ ტაძრის ჯერ საავადმყოფო მიხეილის საავადმყოფო მიხაილოვად წოდებული და საჭიროება იყო მაშინდელი და დღევანდელი გადმოსახედიდანაც ესეა, რომ საავადმყოფოს ჰოსპიტალს უნდა ქონდეს თავისი სამლოცველო ტაძარი. და აი ამ მიზნით სწორედ მიხეილის საავადმყოფო, მისი მფარველიც მიქაელ მთავარანგელოზი ხო და ტაძარიც მიხეილ მთავარანგელოზის სახელობის ააშენა. მისი ქალიშვილიც ანაც ძალიან დიდ ძალისხმევას ხარჯავდა ამ ტაძრის ცხოვრებაში და გაწყობაში. საქართველოს გასაბჭოების პირობებში ეკლესიამ შეწყვიტა ფუნქციონირება, უკანასკნელი მღვდელი გადმოცემით ვიცი, რომ იყო მუსიკოსი და ამავე დროს ის მოდიოდა ხშირად უკვე დახურული ტაძარ სეზონში და ვიოლინოზე უკრავდა და ამით რაღაცნაირად ტობა გამოხატავდა თავის დამოკიდებულებას ეკლესიისადმი და სულიერებისადმი. საარქივო მასალების მიხედვით 1888-1903 წლებში მთავარანგელოზ მიქაელის სახელობის ტაძარში მსახურობდა დეკანოზი ვასილ კარბელაშვილი, შემდგომში ეპისკოპოსი სტეფანე, ქართული გალობის დიდი მოამაგე. დეკანოს ვასილ კარბელაშვილის მიერ სინოდის ობერპროკურორ სომბლეროსადმი მიწერილი მოხსენებითი ბარათით ირკვევა, რომ ეკლესიასთან არსებულა დაწყებითი სკოლის შენობა, რომელიც ეგზარქოს პალადის 1889 წლის 21 მარტის განკარგულების საფუძველზე 1889 წლის 12 სექტემბერს გახსნილა. სკოლის დაარსების საქმეში მნიშვნელოვანი წვლილი შეუტანიათ საავადმყოფოს მთავარეკიმს მარკ გოლბექსა და მის ქალიშვილ ანას. ეს სკოლა მოგვიანებით დამწვარა. დეკანოზი ვასილი სკოლის აღდგენის მისნით დახმარებას ითხოვდა. მნიშვნელოვანია ეს ტაძარი იმითაც, რომ აქ მსახურებდა აწუკვე წმინდანად შერაცხილი წმინდა სტეფანე აღმხსარებელი ბოდბელეპისკოპოსი და თავის დროზე იყო მღვდელი ვასილ კარბელაშვილი, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული გალობისა და სიმღერის შენახვის და ესე იგი ჩაწერის საქმეში და ამავე დროს იყო იგი აქტიური მონაწილე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიისა და სწორედ აი ამ მოღვაწეობის გამო ის გადაასახლეს საქართველოდან 1903 წელს და აი მანამდე ის იყო სწორედ ჩვენი ტაძრის წინამძღვარი. აქ ჰქონდა მას დაწყებითი სკოლა, ამავე დროს ჰქონდა პატარა საბავშვო თეატრი და სწორედ მისი მიმართვა ის წერილია, რომლითაც ის თხოვს დახმარებას ობერპროკურორს რუსეთისას ამ თეატრის დაწვის გამო. იგი თხოვს, რომ აღადგინონ დაქცეული პატარა დაწყებითი სკოლა და თეატრიც. შემდეგ ის გადაასახლეს 1903-ში, მოგვიანებით ბრუნდება საქართველოში და ისევ აქტიურ მონაწილეობას იღებს. შემდეგ ხდება ეპისკოპოსი ბოდბელი უკვე გასაბჭოების შემდეგ და 36 წელს ის გარდაიცვლება და წმინდა სინოდმა იგი შერაცხა წმინდანად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტაძრისთვის. ფიროსმანი ეს უნიკალური ქართველი მხატვარი, მართლაც ქართული საუნჯე, სწორედ ჩვენ ტაძარში აეგო მას წესით და ბოლო კვლევებით, რომელიც ქალბატონმა ანანა ხომერიკმა აწარმოა, საბოლოო დასკვნა დაიდო, რომ სწორედ მიხეილ საავადმყოფოში იქნა სასიკვდილო მდგომარეობაში მიყვანილი და სწორედ მისი გარდაცვალების შემდეგ ჩვენ ტაძარში აეგო მას წესი. დიმიტრი ყიფიანის შემდეგ საქართველოში ასეთი ამბით მარტო ალექსანდრე ყაზბეგსეხირსა დასაფლავება. ზღვა ხალხი, ქალი, კაცი შეგროვდა, წერლობის მსახურნი, საზოგადო მოღვაწენი. კუკიის ხითთან რომ იყო სამგლოვიარო პროცესიის თავი, ბოლო ისევ მიხეილის საავადმყოფოს სამლოცველოსთან ჩანდა დიდი მთავრის ამჟამად კამოს ქუჩაზე. თედო სახოკიას ამ მოგონებიდან გამომდინარე სავარაუდოა, რომ ალექსანდრე ყაზბეგს წესი სწორედ მთავარანგელოზ მიქაელის ტაძარში აუგეს.
თავდაპირველად წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის ეკლესია მიხეილის საავადმყოფოს შენობაში იყო განთავსებული. სავარაუდოდ სწორედ ამ სამლოცველოში აუგეს წესი 1893 წელს ქართულ მწერალსა და საზოგადო მოღვაწეს ალექსანდრე ყასპექს. მოგვიანებით საავადმყოფოს ტერიტორიაზე ტაძრისთვის ახალი შენობა აიგო, თუმცა საავადმყოფოს შენობაში არსებულ სამლოცველოს ფუნქციონირება არ შეუწყვეტია. საბჭოთა რევოლუციის შემდეგ ტაძარმა ფუნქციონირება შეწყვიტა. მეოცე საუკუნის 20-იან წლებში მეცნიერმა, საქართველოში პათოლოგიური ანატომიის დამაარსებელმა პროფესორმა ვლადიმერ ჟღენტმა გერმანიიდან ჩამოტანილი სპეციალური პროექტით ტაძარს ლაბორატორია მიაშენა. წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის ეკლესიაში ღვთისმსახურება მეოცე საუკუნის 20-იან წლებამდე მიმდინარეობდა. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ, ისევე როგორც თბილისის თითქმის ყველა ტაძარში, ღვთისმსახურება აქაც აიგრძალა. სწორედ ამ პერიოდში, მეოცე საუკუნის 20-იან წლებში, ტაძარს მიაშენეს ლაბორატორია, სადაც პროზექტურა და სამედიცინო უნივერსიტეტის პათოლოგიური ანატომიის კათედრა ფუნქციონირებდა. თავად ტაძრის შენობაში კი მოეწყო აუდიტორია, სადაც სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები ლექციებს ისმენდნენ. ეკლესია საპატრიარქოს 90-იანი წლების დასაწყისში დაუბრუნდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ტაძარს ჩაუტარდა რესტავრაცია. სამუშაოებს ქვაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიის დეკანოზი ღვთისოშალიკაშვილი და ყოველთა წმინდანთა ტაძრის წინამძღვარი მამა მიქაელ შაიშმელაშვილი ხელმძღვანელობდნენ. მათ მხარში ედგათ მშენებელ რესტავრატორთა ჯგუფი. რესტავრაციის დასრულებამდე მოძღვრები სისტემატურად იხდიდნენ პარაკლისებს. სარესტავრაციო სამუშაოებმა ტაძარს ძველებური იერსახე შეუნარჩუნა. მიხეილ თუმანიშვილის ოჯახმა რეჟისორის კოლექციიდან მისი ანდერძისამებრ მიქაელ მთავარანგელოზის ტაძარს შესწირა მცირე ზარი, რომელიც 19 საუკუნით თარიღდება. დღეს დღეობით ტაძარში დაარსდა კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი, სწორედ ვასილ კარბელაშვილის სახელობის კენოზისი, რომლის ფარგლებშიც ვახორციელებ სხვადასხვა პროექტებს. ეს იყო ხაწერის სკოლა, ეს იყო საკვირაო სკოლა, ეს იყო გალობისა და სიმღერის სახელოსნო, ასევე ჩვენთან ეხლაც უკვე მუშაობს ფსიქოლოგთა ჯგუფი, რომელიც უფასოდ ემსახურება ჩვენს მოქალაქეებს, შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს მობრძანდეს ჩვენს ტაძარში და მიიღოს უფასო კონსულტაცია, თერაპია ფსიქოლოგიაში. ასევე ჩვენს ტაძართან არის დაარსებული საქველმოქმედო სახლი, სადაც გვაქვს უფასო სასადილო. ეკლესიას ბაზილიკური ფორმა აქვს. ტაძრის შესასვლელზე დაშენებულია ჯვრით დაგვირგვინებული სამრეკლო. მასზე ასვლა ტაძრის შესასვლელის მარჯვენა გარეთა მხრიდან გაკეთებული რკინის კიბეებითაა შესაძლებელი. სამრეკლოდან კარები ტაძრის დასავლეთის მხარეს მგალობელთათვის მოწყობილ ქოროს უკავშირდება. აფსიდზე მაცხოვრის ფრესკა მოხატულია მოსაშვილის მიერ, ხოლო დანარჩენი ფრესკული მხატვრობის ავტორი დეკანოზი ალექსანდრე გალდავაა. ტაძრის ეზოს კარიბჭის თავზე შიდა და გარე მხრიდან ჩასმულია მთავარანგელოზ მიქაელის ფრესკა. ჭიშკარი ხისგანაა დამზადებული, რომელზეც წმინდანთა ხატებია ამოკვეთილი. კარები დამშვენებულია ამოკვეთილი ჯვრებითა და სხვადასხვა ქართული ორნამენტით.